მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ოქროს ტარო. ერთი ვიდეო უკვე ჩაწერილი მაქვს ოქროს ტაროზე. და ვნახოთ აბა, საუბარი გვექნება სამყაროს თანადგომაზე. აბა სხვანაირად როგორ შეიძლება, რომ სხვანაირმა ტარო, აი უბრალო ტარო, არ უნდა გიპასუხოთ, აი ასეთი პასუხი უნდა გიპასუხოთ ასეთ შეკითხვაზე, აი ასეთმა ტარო. ასეთმა ტარო, მხოლოდ როცა საუბარი გვაქვს წინვალე ბედნიერებაზე. ეხლავე აი ესე. როცა საუბარი გვაქვს ბედნიერებაზე. ხოლოდ აი ესეთი ბწკინვალე ტაროთი უნდა გაიშალოს ეს ასეთ თემაზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენ აღმოჩნდეთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია და ვინც იქნება შემსწრე აი ამ უნიკალური ინფორმაციის, რომელიც ეხება თქვენს მომავალ ბედნიერებას, რაც გიახლოვდებათ, რაც მომავლიდან მოდის, მაგრამ ჯერ თქვენ არ იცით. მოდით ნახოთ აბა როგორ ხედავთ. როგორ ხედავთ ჯერ თქვენ, როგორ ხედავთ ნახოთ აბა. როგორ ხედავთ თქვენ? არო, ოქროს ტარო. აი ესეთი ლამაზი დასტა მაქვს თქვენთვის, თქვენს გასახარებლად. როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ტარო ნახოთ აბა. რატო ხართ უიმედოდ? რატო ხართ დეპრესიაში? რატო ხართ ფიქრებში? რომ ასე არ იქნება როგორც გინდათ, ყველაფერი ისე არ არის როგორც თქვენ გინდათ, რომ არ გწალოთ ბედი, რაღაც აი ესეთი აზრები გიტრიალებთ თავში. შეგახსენებთ სამყაროს დუალობის პრინციპს, სარკისებურ დაუწერელ კანონს. როგორც თქვენ შეხედავთ სიტუაციას, იგივეს მიიღებთ. მაგალითად, უიმედოდ შეხედავთ, აი უიმედობას მიიღებთ და შედეგიც არ იქნება გესმით ამა თუ იმ სიტუაციიდან. განეწყვეთ პოზიტიურად, გაიღიმეთ, დასახეთ მიზანი, დასახეთ გეგმა და ვიზუალიზაციის პრინციპით თქვენი თავი წარმოიდგინეთ უკვე აი დასრულებულ მომენტში, რაც გინდათ რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში, უკვე დასრულებულ მომენტში და დაიწყეთ მოქმედება. გესმით? დაიწყეთ მოქმედება აი დასრულებული მომენტის ასრულებისთვის და მატერიალიზებისთვის. ეს ვიზუალიზაცია საერთოდ ძალიან კარგად მუშაობს ყოველდღიურ ცხოვრებაში და გისურვებთ, რომ თქვენს განახორციელოთ. თუ გინდათ მაგალითად ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დაკავშირებით. მაგალითად შეყვარებული არ გაქცევთ ყურადღებას, ხო? არ გაქცევთ ყურადღებას. წარმოიდგინეთ თქვენი თავი, დახუჭეთ თვალები, ვიზუალიზაციის პრინციპით. წარმოიდგინეთ, რომ თქვენ ხართ ერთად. უკვე ხართ ერთად. აი სასიყვარულო სიტუაციებში, რომ სეირნობთ ერთად, გადახვეულები, პიკნიკზე დადიხართ, აი სხვადასხვა სიტუაციებში წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ესეც სიყვარულში, ეს ერთად, ესე პოზიტიურად, გესმით? და დაიწყეთ მოქმედება. იმისათვის, რომ აი ეს საბოლოო კადრი რეალისტეს. გესმით, ხო? და დაიმახსოვრეთ ის კადრები, ის საბოლოო კადრები დაიმახსოვრეთ, რაც გაქვთ უკვე მეხსიერებაში, თქვენი წარმოსახვა ვიზუალიზაციის პრინციპით, რაც წარმოისახეთ. დაიწყეთ მუშაობა, ესე ნაბიჯ-ნაბიჯ და თქვენ მიაღწევთ იმ დასახულ მიზანს. მეკითხებიან, როგორ ავისრულოთ სურვილები? აი ასე, ვიზუალიზაციის პრინციპით. წარმოიდგინეთ აი საბოლოო კადრი, რომელიც თქვენ გინდათ რომ ასრულდეს, რომელიც გულით გინდათ. აი მაგალითად ვიღაცას უნდა რომ კარიერაში გაუმართლოს ძალიან. ძალიან. მაგალითად უძრავი ქონების ან მშენებლობაში საქმემ რომ გაუმართლოს. უკვე წარმოიდგინეთ თქვენი თავი ფინანსურად გამართული, გაძლიერებული და შეიგრძენით აი ეს წარმატების სუნი და წარმატების შეგრძნება. შეიგრძენით.
და იმ შეგრძნებაში წარმოიდგინეთ ის კადრები, გესმით, რომელშიც ხართ თქვენ უკვე წარმატებული და უკვე დასრულებული აი ეს საქმე. ეს კადრები ძალიან ხშირად ატრიალეთ თქვენს გონებაში, თქვენს თვალწინ და აი ამ მუხტით დაიწყეთ სვლელობა აი ამ საბოლოო კადრების შესრულებამდე, სანამ არ შესრულდება ეს კადრები. დაიწყეთ სვლელობა ნაბიჯ-ნაბიჯ. აი ეს არის ძალიან ისეთი უტყუარი ერთ-ერთი საშუალება, რომ მიაღწიოთ თქვენს ჩანაფიქრს. ხო, თქვენი განწყობა აქ ესეთი ჩანს, არ მინდა რომ გაჩვენოთ ახლა რა გინდათ. Ну, პრინციპში არც არაფერი არ არის, იმიტომ რომ ის მაინც უნდა შეიცვალოს ეს. თქვენი განწყობა ახლანდელი უიმედობა. რომ წარსულში არ გწყალობდათ, აწყობშიც არ გწყალობთ და მომავალშიც, ну, რაღაც შეიცვლება, ფიქრობთ ალბათ. შეიცვლება, შემოკარგებო, მაგრამ თუ თქვენ ასეთი განწყობით იქნებით, ნამდვილად ვერ შეიცვლება. თუ თქვენ გინდათ ცხოვრების გაგრძელება და ეს თქვენი დარჩენილი ცხოვრება 80 წელი იქნება თუ 100 წელი იქნება, რომ იყოთ პოზიტიურად, მაშინ უნდა შეცვალოთ აი ეს პროგრამა, რომელიც თქვენ გაქვთ არჩეული. ეს არის დათრგუნულობის პროგრამა, ეს არის მოწყენილობის პროგრამა და ეს არის უიმედობის პროგრამა. ამიტომ არ გვინდა ეს. არ გვინდა. დავაგრძელოთ ახლა საუბარი. თქვენთვის იშლება ოქროს ტარო. Ну, რა თქმა უნდა, ახლა ესე ქვია ოქროს ტარო, მაგრამ მართლა ოქროსი კი არ არის. და ჩვენ ვშლით ოქროს ტაროს სქემის მიხედვით. 9 შეკითხვა დაისმევა. პირველი შეკითხვა. თქვენი ფიქრები და განწყობა. თქვენი ფიქრები და განწყობა. მეორე შეკითხვა. ფიქრები წარსულზე. ნახოთ აბა. ნახოთ ახლა, აი ეხლა ვნახავ მე თქვენს ფიქრებს, რა ფიქრებით ხართ შეპყრობილი. თქვენი ფიქრები წარსულზე. მესამე. ფიქრები აწყოზე, ანუ ახლანდელ დროზე. რას ფიქრობთ აი ეხლა? მეოთხე. ფიქრები მომავალზე. მეხუთე. დასახული მიზანი, ჩანაფიქრები, ანუ ეს უკვე მომავალზე ფიქრი. მომავლის მიზნები. მეექვსე. ხელშეწყობა სამყაროსგან. ხელშეწყობა სამყაროსგან. როგორ ხედავს ტარო ამას, ამ ხელშეწყობას? მე7. როგორ ხედავს ტარო გზას დასახულ მიზნამდე? მე8. როგორი გზა იქნება ეს? აწყოდან დასახულ მიზნამდე. როგორი გზა იქნება? ეს არის მერვე. და ბოლო კითხვა, ეს არის მე9. რას გირჩევთ ტარო? და აქ შეიძლება და კიდევ მის დასმა, საქმე მე10 შეკითხვის დასმა. შედეგი. როგორ ხედავს ტარო საბოლოო შედეგს? ანუ იმ ბოლო კადრს, რომელიც თქვენ გაქვთ უკვე მოფიქრებული, რომ აი ეს თქვენი დასახული მიზანი უნდა მიიყვანოთ იმ ბოლო კადრამდე. ვიღაცას შეყვარებული დაბრუნება უნდა, ვიღაცას დასახული ბიზნესის მიყვანა უნდა ბოლომდე და აი ეს წარმატების მიღება უნდა, გესმით, აი ამ საქმიდან. ნახოთ ეს ბოლო კადრი. კარგით, პირველი. თქვენი ფიქრები და განწყობა. თქვენი ფიქრები და განწყობა, ისევ და ისევ ამოვიდა. თქვენი ახლანდელი ფიქრები და განწყობა. ნახეთ როგორი სევდაა. სევდა, რომ არ გიმართლებთ ისა, ესა. კარგი არაფერი არ ჩანს აქ, მაგრამ ნახეთ, თქვენ კი ხართ ახლა უიმედოდ, მაგრამ მომავალი არის მშვენიერი. შეხედეთ, აი აქ არის მომავლის იმედი, რომ მომავალი არც ისეთი ცუდი არ იქნება, არც ისეთი ცუდი კი არა, კარგზე კარგი იქნება. აბა ვნახოთ შემდეგ მეორე. ფიქრები წარსულზე. ფიქრები წარსულზე. ო, ფიქრები წარსულზე, ცოტა არ იყოს ემოციური გარღვევა. ნახეთ, ძალიან წვეტიანი ფიქრები მოგდით წარსულზე. და აი ფიქრობთ სულ წარსულის ირგვლივ ტრიალებთ, წარსულის ირგვლივ ტრიალებთ, შემოკარგო. ღმერთს მადლობა უთხარით და სამყაროს მადლობა შეხაღადეთ, რომ ეს წარსული შვიდობიანად წავიდა წარსულში, ასე ვთქვა და თქვენ ხართ კიდევ
სოცხალი, მთელი, ჯამთელი და აგრძელებთ ცხოვრებას, რა გაქვთ სადარდებელი. წარსული გაატანით წარსულს და გადადგით ნაბიჯები, პირიქით უფრო მხრნეთ, რომ თქვენ გადაიტანეთ ეს წარსული უფრო გაძლიერებულმა, რომ ყველაფერი არის უკვე თქვენ მოტოვებული გაქვთ, გესმით? განაგზეთ აი ესი მხნეთ ხალისიანად ნაბიჯები, რა გაქვთ სადარდებელი? არაფერი. მესამე, ფიქრები აწმყოზე, ანუ ეხლანდელ დროზე. ფიქრები აწმყოზე. ხო, ეს უკვე იმედიანი კარტია, კი ბატონო, იმედიანი კარტი, დახმარების იმედი გაქვთ. ვიღაც ვიღაცების დახმარების იმედი. მაგრამ მაინც თქვენი ჩართულობის გარეშე ეს გამარჯვება ვერ მოხდება. ისევ თქვენ უნდა გადადგათ ეს ნაბიჯები, ხო ესია? იმიტომ რომ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვინ არიან? ისევ ჩვენ. ჩვენ თვითონ ვართ სცენარისტების, რეჟისორების, ოპერატორების და ყველა. როგორც ჩვენ ცხოვრებას დავგეგმავთ, ჩვენს ხვალინდელ დღეს, ჩვენს დღევანდელ დღეს, ჩვენი განწყობით, ჩვენი შემართებით, აი ისე იქნება ჩვენი ცხოვრება. რა თქმა უნდა, ბედის ხაზიც არის, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია ჩვენი განწყობით, ჩვენი პოზიტივით შევცვალოთ კურსი. თუ არ გაწყობთ მაგალითად ეს ბედის ხაზი, შეცვალეთ კურსი, იმიტომ რომ აი ეს ბედის ხაზი ჩვენ გვთავაზობს უამრავ ვარიანტს. თქვენ არჩეული გაქვთ ეს ვარიანტი, რთული ვარიანტი, გესმით? რთული ვარიანტი, რომელიც აი გაწვალებთ, მოაქვს წვალება, თქვენი ემოციები, მერე თქვენი ნერვიულობა, შეცვალეთ კურსი. თქვენს ხელთ არ არის თქვენი ცხოვრება. მეოთხე, ფიქრები მომავალზე, კი ბატონო, ფიქრები მომავალზე. ნახეთ, თქვენი ფიქრები ამოვიდა, თქვენი ფიქრები დაოჯახებაზე. ეს რაც შეეხება პირად საკითხებს, შეიძლება სწავლაზედაც ეს ცოტა ისეთი მრავალმხრივი არკანია. სწავლაზე, დაოჯახებაზე, განვითარებაზე, კარიერულ მიღწევებზე, ფინანსურ მიღწევებზე. თითქოს საჭიროთ ვიღაცის დარიგებას, ვიღაცის თანადგომას და იქნება ასეთი. ასეთი ვინმეები გამოჩნდებიან თქვენს გვერდით, ვინც გზას გაგიკვალავენ, გამოჩნდებიან აუცილებლად, თუ არა და მინიშნებების სახით. მინიშნებებს დაუგდეთ ყური და თქვენს ინტუიციას. მეხუთე, დასახული მიზანი, ჩანაფიქრები. აი საინტერესოა ახლა, დასახული მიზანი და ჩანაფიქრები. დასახული მიზანი ცოტა არ იყოს, აი აქ უკვე ბევრს ფიქრობთ, იყოფა თქვენი აზრები, აქეთ იქით გაფანტული ხართ. რომელი მიზანი, რომელი გზა აირჩიოთ? არ უნდა ამას ბევრი ფიქრი. რაც გინდათ თქვენი გულით, ის უკვე თქვენ იცით. რაც გინდათ, აი იმ გზას გაყევით. რა თუნდა ამას ამდენი ფიქრი. მეექვსე, თქვენზე უკეთესად ვინ იცის რა გინდათ და რა გჭირდებათ? ხელშეწყობა სამყაროსგან. ხელშეწყობა სამყაროსგან გაქვთ უზარმაზარი. თქვენ ოღონდაც მოინდომეთ, თქვენ ოღონდაც აირჩიეთ კურსი ცხოვრების და ნახეთ რა ბრწყინვალე არკანია. გაგიყვანთ ეს არკანი აუცილებლად, აუცილებლად თქვენ გაგიყვანთ იმ გზაზე, რომელი გზაც მიგიყვანთ თქვენ აი იმ ჩანაფიქრამდე, იმ ბოლო კადრამდე, რომელზედაც ჩვენ ვსაუბრობდით აი ამ გაშლის წინ. მეექვსე. მეშვიდე, როგორ ხედავს წარო გზას დასახულ მიზნამდე? როგორ ხედავს წარო გზას დასახულ მიზნამდე? თქვენს ხელთ არის ეს გზა, თქვენ გასქერით ამ გზას, ნახეთ, და ეყრდნობით ერთ კვერთხს იმ დროს, როცა თქვენ ორი კვერთხი ნახეთ უკან დგას. რატომ არ აქცევთ ამ ორ კვერთხს უკან? კვერთხები მინდა გითხრათ ეხლავე, რომ კვერთხი არის ენერგია. ენერგია, ცოდნა, განვითარება. რაც თქვენ გაგიკეთებიათ ცხოვრებაში, რაც თქვენ ენერგია ჩაგიდვიათ რაღაცა საკითხში, ნუ და გავიწყდებათ ისიც. ისიც გამოიყენეთ, გესმით? ეს ხო ენერგია, თქვენი ენერგია, თქვენი გაღებული ენერგია, თქვენი გამოცდილება, თქვენი ცოდნა. წარმატების გზაზე, სვლელობისთვის თქვენ ხართ მზად. ამისთვის გაქვთ ენერგიაც, ამისთვის გაქვთ მისწრაფებაც. უბრალოდ ხელს უშლის ის, რომ ცოტა არ იყოს ფიქრებში იძირებით ხოლმე და წარსულში ტრიალებთ, წარსულის ფიქრებიდან. თუ თქვენ გინდათ მართლა ჭეშმარიტად, რომ გახვიდეთ მშვიდობიან გზაზე და ეს გზა არის, ნუ შეუშლით ხელს, გთხოვთ, ნუ შეუშლით ხელს თქვენს აი ამ წარმატებულ გზას თქვენი ნოსტალგიით, თქვენი დეპრესიით. ნუ შეუშლით ხელს აი ამ
ასეთი დეპრესიით, ნუ შეუშლით. Შემდეგ სად ვართ ახლა? Ამოვიღეთ, ესე იგი მერვე შეგითხვა, როგორი გზა იქნება ეს? როგორი გზა იქნება ეს? ეს იქნება ხომ გეუნებით, აი დიდი მხარდაჭერა გაქვთ, იმპერატორი ამოვიდა. გაძლიერებული ჩანხატ ამ გზაზე, აი პირდაპირ დამსუსხათ ანში დამაჟრიალა. იმპერატორი დგას თქვენს გვერდით, თქვენს გზამკვლევად. არ ვიცი ეს ვიღაცა მამაკაცი იქნება თქვენს გვერდით თუ სამყაროს მფარველობა იქნება. მოკლედ, აი ვისი მხრიდანაც არ უნდა იყოს, გაქვთ თქვენ მფარველობა უძლიერესი. ჯერ ხომ გზა გაქვთ ისეთი, რომ აი გზა, წარმატებული გზა, მფარველობა, იმპერატორი ამოვიდა და დაგვრჩა ბოლო შეკითხვა, მეცხრე შეკითხვა, ეს არის რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? ამას შეხედეთ. ტარო გირჩევთ მოთმინებას, მოთმინებას გირჩევთ. არასულ სწრაფობას, არამედ მოთმინებას, ვინაიდან თქვენ დასახულ მიზანს აუცილებლად მიაღწევთ. უბრალოდ რაღაცა პერიოდი დაგჭირდებათ, რაღაცა დრო. ნუჩქაროთ. ერთი დღე და ორი დღე არ იქნება საკმარისი. არც ერთი კვირა და არც ორი კვირა. შეიძლება ერთი თვე და ორი თვეც არ იყოს საკმარისი, მაგრამ თქვენ რას დაეწებთ? თავარია თქვენ მიაღწიოთ ხო დასახულ მიზანს. მიაღწევთ ამ მიზანს აუცილებლად. შეიძლება ეს იყოს რაღაცა 7 პერიოდი. 7 პერიოდი. შეიძლება იყოს 7 კვირა ან 7 თვე. არ 7 თვე არ ამგონია. უფრო ალბათ 7 კვირა. დაელოდეთ ამ ბედნიერებას დიდი მოთმინებით და ხო, და დამავიწყდა კიდევ, ჩვენ ხომ მეათე შეკითხვაც დავამატეთ. მეათე შეკითხვა როგორ ხედავს იმ ბოლო კადრის მატერიალიზებას, რომელიც თქვენ უკვე გაქვთ არჩეული ვიზუალიზაციის პრინციპით. ბოლო კადრი, რომლისკენაც უნდა დაიძრათ თქვენ დღესვე და აი ეს გზაზე შედგომა არის, აი ეს არკანი. ამ გზაზე უნდა შედგეთ, აი რომ მოვრჩებით საუბარს, უკვე უნდა დაიწყოთ. ბოლო კადრი. ბოლო კადრი. აქ ჩანს თასების დედოფალი. თასების დედოფალი. ესე იგი, მაინც გძლევთ ეს რაღაცა სევდა, დეპრესია, ჩემო კარგებო, კიდევ გეუნებით, კიდევ და კიდევ. თუ თქვენ გინდათ, თუ თქვენ გინდათ, რომ მართლა ჭეშმარიტად მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზანს, უკან მოუხედავთ. ისე რომ აი ამ დეპრესიისკენ არ მოიხედოთ, დაისახეთ მიზანი და იარეთ ამ მიზნისკენ. ბოლო კადრს, ბოლო კადრთან, რომელიც თქვენ გაქვთ დასახული, აუცილებლად მიგიყვანთ ეს გზა. პრინციპში აქ ჩანს დედოფალი, რომელიც აღწევს თავის მიზანს, უბრალოდ რა არის იცით, მძავრობს ამ პიროვნებაში ფიქრები. აკნას ესეთია, ნატურით ესეთია. ფიქრები, დეპრესია და ეს აფრკოლებს აი ამ გზას. ხომ არ გინდათ რომ იყოს დაფრკოლებული და გაძნელებული და მიაღწიოთ თქვენს დასახულ მიზანს? ხომ გინდათ? მაშინ წარსულში გავხვით თქვენი ფიქრები, თქვენი ეს დეპრესია და იმოქმედეთ რაც შეიძლება მალე. ხო გინდათ რომ მიაღწიოთ ხო? და დღესვე დაიწყეთ. დაიწყეთ დღესვე. და ვნახოთ აბა ამ საუბრის მერე თქვენ აუცილებლად რაღაცას მოიმოქმედებთ, მოახდენთ გადაფასებებს, წარსულში გაუშვებთ იმას, რაც გასაშვებია, დასახავთ მიზნებს და დაიწყებთ ესეთ მსვლელობას წარსულიდან მომავლისკენ, გამარჯვების გზაზე, რომელიც აუცილებლად მოვა. ისეთი კარტები ამოდის თქვენზე, რომ რა ვიცი. გამარჯვება. გზა გამარჯვებისაკენ. იცით რა არის? ეს თქვენი სურვილი არის ძალიან დიდი. მინდა გითხრათ. ძალიან ძალიან ხართ შეპყრობილი ამ სურვილით. მოდით რა, ზომიერება დაიჭირეთ, სამყაროს უყარს ზომიერება, ოქროს შუალედი დაიკავეთ, იმიტომ რომ ნახეთ, თქვენ ისედაც ფლობთ სიტუაციას. რაღაც გინდათ ეს გაძლიერებული გრძნობები. გესმით, აქ ამოვიდა დემონი, რომელიც როცა ამოდის, ხო? ეს არის უფრო მეტი გაძლიერება, უფრო მეტი სიძლიერეა და უფრო ნეგატივია, გესმით?
თქვენი გრძნობები, რომლითაც ხართ შეპყრობილი, არის დემონური. Რაც არ უნდა იყოს ეს. Თუ ფულზე ფიქრობთ ძალიან და დეპრესიაში ვარ, ესეც არის დემონური. გაწონა სწორდით, იმიტომ რომ თქვენ სიტუაციას მაინც თქვენ შკუაზე წამოიყვანთ. ნახეთ. Მაინც წამოიყვანთ თქვენ შკუაზე. თქვენ ჩანხართ გაძლიერებული. Სიტუაცია თუ გინდათ, თუ გინდათ ადამიანი, რომელიც ურჩობს ჭირვეულის მოძულება, ასე ვთქვათ, იმ ჭირვეულსაც წამოიყვანთ თქვენ შკუაზე. ვიზუალიზაციით ბოლო კადრი დაიმახსოვრეთ, ჩაიფიქრეთ. წარმოიდგინეთ თქვენი თავი ვიზუალიზაციით აი ამ ბოლო კადრში და ატრიალეთ თქვენს გონებაში. ეს ბოლო კადრი თქვენს მხედველობაში და დასახეთ მიზანი და დაიწყეთ დღეიდანვე სვლელობა. ესე იგი, აი ამ გაშლიდან რამდენიმე არკანს ამოვიღებთ, წარმატებულ არკანს, აი რომელიც არის უტყუარი. უტყუარი რომ ეს გაგიყვანთ თქვენ. დასახულ მიზნამდე მიგიყვანთ. აი ეს სამი არკანი, ესენი არის უტყუარი ყველა ვარიანტში. შეგიძლიათ დასკრინოთ, თქვენთვის გაიშალა ოქროს ტარო. შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ როგორც პროგრამა სამომავლოდ ბოლო კადრის გამატერიალიზებისთვის, ანუ რომ ასრულდეს ცხოვრებაში რეალურად, ხო? რეალურად რომ ასრულდეს. თქვენთვის არის ეს პროგრამა. შეინახეთ მობილურში. ყველას მოაჩვენებთ, ეს არის თქვენი. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. შეიძლება ითქვას რომ მართლა კარგად დავიხარჯე. თქვენთვის გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ ინფორმაციის სანაცვლოდ, როგორც აი გაცვლა, გამოცვლა, აი რაღაც ესეთი ბარტერული. დიდი მადლობა რომ მიყვეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ რო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. ჩემი საკონტაქტო ტელეფონის ნომერია 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და გავშალოთ თქვენთვის ტარო. თქვენს შეკითხვებზე, თქვენსავე შემოთავაზებულ თემაზე. ასე მუშაობ, აღარ გავხსენის. ასე მუშაობს ტარო ყოველდღიურ ცხოვრებაში და თქვენ უკვე გეცოდინებათ. თქვენ გეცოდინებათ, როგორ მოიქცეთ არსებულ სიტუაციაში, ამა თუ იმ სიტუაციაში. გახვიდეთ თუ დარჩეთ. როგორ მოიქცეთ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, ბოლო კადრის ასრულებისთვის როგორ მოიქცეთ, ხო? ბოლო კადრის ასრულებისთვის, რომ მატერიალურად ხორცი შეასხათ აი ამ ბოლო კადრს, რომელზედაც საუბრობდით შეიძლება თქოს მთელი ვიდეოს განმავლობაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და აი ამ ჩაფიქრებული ბოლო კადრის ასრულებას გისურვებთ. მომავალ შეხვედრამდე.